მოდელი, როცა ქალაქს ისე გეგმავ, რომ გარემოზე ზრუნავ და შესაბამისად შენც უკეთ ცხოვრობ. წარმოიდგინეთ ქალაქი, სადაც მეტი მწვანე სივრცეა, სუფთა ჰაერი, ნაკლები ხმაური და დაბინძურება. ყველა მშობლის ოცნება და არა მარტო ქალაქი, რომელიც არა მანქანებზე, არამედ ბავშვებზეა მორგებული. ამის მაგალითი თავისი კონცეფციით Citizen Central Park-ია. ერთ-ერთი პირველი პროექტი, რომელიც თანამედროვე ადამიანის საჭიროებებზეა მორგებული. იქნება ეს ბავშვი თუ ზრდასრული. ეს არის ურბანული სივრცე, სადაც გათვალისწინებულია ხელმისაწვდომობა ყველა საჭირო ობიექტთან. ტერიტორიის ნახევარი კი მთლიანად რეკრეაციას ეთმობა. არანაირი საავტომობილო გზა, მხოლოდ ველობილიკები. მოკლედ, ბავშვებზე მორგებული ქალაქი არის როგორც ფიზიკური სივრცის გარდაქმნის ხედვა, ასევე ჩვენი კულტურული ღირებულებების და პრიორიტეტების სახეც. როდესაც ქალაქი ბავშვებზეა მორგებული, ის უკვე საცხოვრებლად ყველასთვის იდეალურია. მოდი ამ ოპტიმისტურ ნოტაზე დაგემშვიდობებით. დღეისთვის სულ ეს იყო. შევხვდებით შემდეგ სერიაში, შემდეგი თემით.